მოგე სამდავით ქალბატონებო და ბატონებო, მორიგი მატჩი ბოლო ტურის და დიდი ათის, რომელშიც ერთმანეთს ხვდებიან ოჩები და არმია. შეიძლება ითქვას ორივე გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მატჩია რა სხვადასხვა თვალსაზრისით, ერთი იბრძვის გადარჩენისთვის, მეორე იბრძვის პლეიოფში მოხვედრისთვის, რაც თავის მხრივ შეიძლება გადარჩენათ ჩაითვალოს, ხოლო ჩვენც ასევე ვიბრძვით გადარჩენისთვის, იმიტომ რომ სრულიად ექსტრემალურ პირობებში აღმოჩნდით. დევიჩის გადამღები ჯგუფი ექსანდრო ნიჯარაძეს დაუვარდა ბურთი და დააბრუნა შემდეგ, მას შემდეგ რაც მსაჯმა მიუთითა რომ ეს არ იყო დავარდნა წინ, დააბრუნა და ახლა უკვე გაბუნიას მოაქვს ბურთი. გაექცა დამცოს ორი შემდეგ დახვდა კიდესთან ახლოს, შეაჩერეს ფულბეკი და ახალი ერიში უნდა დაწყებულიყო, რომ არა კარგი თამაში რაკთან ახლოს. თუმცა ბოლო-ბოლო მაინც დაიტოვა ეს მგონი შავებმა ბურთი გაჭირვებით. ეს უკვე ორიგი დარტყმა. დავითაშვილი გაუტანა ჭინჭარავს, დაუვარდა ბურთი კიდევ ერთხელ. რა ხდება, სველი არ არის, არც მოედანი, არც ბურთი, მაგრამ შეცდომები საკმაოდ ბევრი იყო უკვე ამ ერთი წუთის განმავლობაში, რაც ეს შეხვედრა დაიწყო. არ ერიდება საკუთარი 22-დან და საკუთარი ლელოს ხაზიდან წამოღება არმიელებს ბურთისა და კარგად აცაკეთებენ ამას. გამოიტანეს 22-მდე. ჭინჭარაული თვითონვე გაამწვავა, პასია საჭირო არა, ბოლო აეხლა გასა მხოლოდ და მხოლოდ გარღვევა. ერთი პასი და შეიძლება სალელოვეც კი გამოდგეს კალანდაძეს, რომ დაეჭირა ეს ბურთი. პასი გაკეთდა უბრალოდ კალანდაძე, ცოტა უკან იყო ამ მომენტში. ასიც ვერ იყო მაინც და მაინც აკურატული და ეს ეპიზოდი დამთავრდა დავარდნით და თან გადასვლით, ამიტომ ყოჩებს შეუძლიათ აირჩიონ აქ ან შერკინება ან დერეფარი. მე კი გეტყვით ჩვენს მდგომარეობას. ვართ ასე ვთქვათ საველე პირობებში, ჩამოვედით რუსთავში, რადგანაც ეს მატჩი უნდა გამართულიყო რუსთავის არენაზე და პრინციპში იმართება კიდეც, მაგრამ გვერდით დამატებით არენაზეა. აქ არ არის არც კაბინა, არც სხვა საინტერესო საშუალებები, როგორიც არის მაგალითად ისეთი თანამედროვე რაღაც, რასაც ინტერნეტი ქვია. კი არა, განაცხადიც კი არ გამაჩნია, ამიტომაც მოდი ვერც შემადგენლობებს გეტყვით, ვერც ვერაფერს, მოდი მივყვეთ თამაშს, როგორც იქნება და რაც მოხდება იმის მიხედვით გავიგოთ. ხო, გარდარჩენის რეჟიმზე როცა ვლაპარაკობდი, თაკარამზეზე ვარ და შეიძლება რაც კი ვიპოვეთ ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა, წავიფარეთ თავზე და იმედი გვაქვს რომ მატჩის ბოლომდე ცოცხლები მივახცეთ. გავაგრძელოთ მატჩის სქერა. გეგენავა გამოუტანა ბურთი ხაზზე, ჯინაშვილმა გრძელი პასით მოძებნა დანაგუნდელი მარჯვენა ფთაზე, რომელიც ყეშელიაძე უნდა იყოს წესი, თუმცა არაჩვეულებრივად ითამაშა აქ რუანო მერმა თავარტკილაძემ, რომელიც ამავე დროს გუნდის მთავარი მწვრთნელიცაა. ბურთი გამოვარდა, ცოტა არეულდარეული თამაშია ორივე გუნდის მხრიდან, როგორც უკვე გითხარით, ორივეს გუნდს ჭირდება მოგება და თანაც ბონუსით. არმიას ერთადერთი უშველის ბონუსით გამარჯვება იმ შემთხვევაში, თუ ის მოიგებს ხუთი ქულ, აიღეს დღევანდელ შეხვედრაში ხუთ ქულას, ხოლო აკადემია წააგებს ბონუსის გარეშე, მაშინ არმია უკვე ექვსეულში ხდება და აგრძელებს ბრძოლას ტიტულისთვის, ხოლო ყოჩებს აქვს კიდევ სხვადასხვა ვარიანტები, თუმცა მასაც რა თქმა უნდა ჭირდება ბონუსით გამარჯვება და დასტურად ამისა იმ წუთშივე გაათამაშა სანდრო ნიჟარაძემ ბურთი, წავიდა გაიარა ის 10 მეტრი და შესაბამისად დამთავრდა უპირატესობის ხაზიც. მარცხნივ ათამაშებს ისევ ნიჟარაძე ბურთს. აბციაური მოახერხა ბურთ ხელის გათავისუფლება და ამოგდება ბურთისა. ბეგაძე უკვე ისევ ნიჟარაძე, კარგი იყო ძალიან, აიოლა დაუსხლტა იქ დამცველებს, რომლებიც ცუდად იდგნენ დაცვაში. აშკარა იყო რომ განლაგება ნამდვილად არ იყო კარგი. აქ შვენივრად ასრულებს ბოჭვას არმიის 12 ნომერი გიორგი ჯიმშელაძე. გაიჭრა კიდევ ერთხელ ხაზი, მელაძე იყო რომელმაც ეს ბურთი გადმოაგდო, შემდეგ მოხვდა არმიელს, დავარდა წინ, კიდევ ერთი შერკინება ყოჩების სასარგებლოდ. ხო და იმას მოგახსენებდი ძვირფასო გულშემატკივრებო, რომ აი ესეთ საინტერესოთ აღმოჩნდით უცებ ღიაცის ქვეშ, ასე რობინზონ კრუზოსავით და ვცდილობთ რომ მოვერგოთ პირობებს, გავყვეთ თამაშს შეძლების დაგვარად, შესაბამისად არ გვაქვს არც მეორე კამერა, არ გვაქვს არც სიმაღლე, რომლიდანაც საინტერესო კუთხეს შემოგთავაზებით თამაშისა. ფაქტიურად ერთ სიბრტყეზე ვიმყოფებით და შეგვიძლია ამხრივ რაღაცნაირად 3D გამოსახულებას კი შემოგთავაზოთ, შიგნით შეგიყვანოთ თამაში. შერკინება მარცხენა ფთაზე ყოჩების არის, გიორგი ბეგაძე შეაგორებს იქ ბურთს და
დაიწყება ახალი შეტევა ყოჩებისა. ჯერჯერობით ანგარიში 0-0-ია. მელაძე მიიღო ბურთი, ესეთი არც სიჩქარე ჰქონდა, არც რაღაცა დიდი სივრცე წინ, მაგრამ მიუხედავად ამისა მოახერხა მან და უპირატესობა მოიპოვა. ხაზი გადაკვეთა ყოველ შემთხვევაში მორიგი დარტყმა შემორკინალების არის. ისევ მორკინალები ელოდებიან ბურთს, ოღონდ ასეთი ლოდინი არ გამოვა, იმიტომ რომ ბურთი უნდა დაიჭირო. ვერ დაიჭირეს, გადაუვარდათ ბურთი უკან, ამიტომაც არაფერი არ დანიშნულა. გეგენავა გაათამაშა ბურთი, შიგნით კარგად იყო დათამაშები, გაიჭრა ხაზი, გაბუნიას უნდა გადაერჩინა თავისი გუნდი და შეიძლება ითქვას, რომ პრინციპში გადაარჩინა კიდეც, ყოველ შემთხვევაში შეცდომა და აშვებინა მეტოქეს და ამითი მან თავისი გუნდი გადაარჩინა აშკარალელოს. ერთადერთი რაც დარჩენოდა ყოჩების შუა მარბს, ეს იყო მე მგონი ნიკა ცირეკიძე, რომელიც სხვა დროს ხშირად გას ხოლმე გარე მარბის პოზიციაზე, მაგრამ დღეს შიგნით არის შეწეული. ის გადარჩენოდა მხოლოდ რომ ერთი მოთამაშე გაევლო, მაგრამ ის ერთი მოთამაშე კერკეტი კაკალი აღმოჩნდა, იგი გაბუნია სახით, შეაჩერა მეტოქე და შემდეგ შეცდომაც დააშვებინა, ამით შეიძლება ითქვას რომ გადარჩა არმია. ბონუსის პრინციპი ყველამ კარგად იცის, ბონუსი თუ გინდა აიღო, უნდა გაიმარჯვო და დადო მეტოქეზე 3 ლელოთი მეტი. თუ ამას გააკეთებ წაგების შემთხვევაში, არავითარი ბონუსი აღარ გერგება. ანუ სხვაობ რომ მოიგო 3 ლელოთი და წააგო მატჩი, ეს ბონუსი უქმდება. ეს პრინციპი მაინც გავითვალისწინოთ სამომავლოდ. ყოჩების შერკინება. მეგო ბოლომდე. მიდი, მიდი, არ გამოიტანო ბოლომდე. გეგენავა შეიყვანა და ბოლო-ბოლო ცირეკიძე მაინც დადო ეს ლელო. პირველი ლელო, რომელმაც გახსნა ამ შეხვედრაში ანგარიში, თან ისეთი ლელო დაიდო, რომელსაც იოლად მოყვება გარდასახვა, 7-0 უნდა გახდეს წესით ანგარიში. როგორც ამას ლოგიკა მოითხოვს, თავარია როგორ დაარტყამს გარდასახვას და ვინ დაარტყავს, რა თავარია, ჩვენ ნახეთ, ხშირად გვინახავს გეგენავას დარტყმული, ჯინაშვილის წინა შეხვედრაში ნახეთ ბეგაძისა, ამჯერად ჯინაშვილზეა პირველი არჩევანი გაკეთებული. ჩაბა, ფეხები დაუგრძნეს ბაჩანას, ორი დაეწვა ფეხები გავიდა მართლა შერკინება ანგარიში 7-0 გახდა და ახლა უკვე არმიის პასუხია საჭირო. არმიელებმა უნდა გასცენ პასუხი მათაც, როგორც უკვე გითხარით, საკმაოდ სერიოზული мотиваცია გააჩნიათ. მათი მეტოქე 5 ქულით ასწრებს, მას აკადემიას გულისხმობ. თუ დღეს დამარცხდა ისე, რომ ვერ აიღო ბონუსი და აკადემია თამაშობს ბათუმთან, შესაბამისად და შეიძლება კიდეც რომ წააგოს ისე, რომ ვერ აიღო სანუგეშო ქულა, ამიტომ არმიას რჩება რა თქმა უნდა შანსი იმისა, რომ გავიდეს პლეი-ოფში. ამისთვის კი საჭიროა დღევანდელ შეხვედრაში 4 ლელოს დადება უკვე და მოგება მატჩისა. დაიწყეს თამაში არმიის მოთამაშეებმა, მიღებაზე ყოჩები იყვნენ. ბეგაძე ახლა სავარაუდოდ ბოქს კიქს დაარტყავს, შეიძლება თავში მომარტყას, მაგრამ გადავრჩი, კარგი, ეს უკვე კარგია. ეს უკვე კარგია, იმიტომ რომ განმუხტა ბეგაძემ სიტუაცია და დერეფანი იქნება არმიის სასარგებლო დაახლოებით 30 მეტრში მეტოქის ლელოდან, საიდანაც ბურთს ააგდებს სავარაუდოდ ბექა მეკოკიშვილი. აბა სხვა ვინ კვაჭის სწორედ ის არის დღევანდელ შეხვედრაში. უბრალოდ ახლა გუნდი ათანხმებს იმ კომბინაციას, რომელიც უნდა განახორციელოს ბოლოს და ბოლოს იმისთვის, რომ მიაღწიოს წარმატებას. პირველი მხტომელი მასხარაშვილი უნდა იყოს, შემდეგი უკან ვინ ახტება, არის რამდენიმე ვარიანტი. თავარტკილაძეც, მასხარაშვილიც, შეიძლება აზალაძე აციონ. ყოველ შემთხვევაში დიდი ხნის გადაადგილებების შემდეგ ბოლო-ბოლო თავარტკილაძე აციეს. სულ ბოლოში მოლი შეიქმნა, მოლი ჩავარდა და თანაც ბურთი დაიკარგა. აი ასე არც თუ ისე კარგად ითამაშეს
არმიის მოთამამორაგბეებმა შეინარჩუნა ბურთი ხოჩებმა და ახლა უკვე ჯინაშვილი განმუხტავს მოედანში ტოვებს, იმიტომ რომ გარედან იყო შეტანილი 22-ში. გაბუნია გვერდით ყავს კალანდაძე. აი ესეთი ცრუ მოძრაობა გაატანა ჭინჭარაულს, ჭინჭარაულმა პასი მოძებნა ჯიმშელაძე, ჯიმშელაძე იწყებს იერიშს. მარჯვენა ფთამდე აიტანეს ბურთი, მაგრამ წინსვლის არ აგითხრა, დაიკარგა კიდეც მელაძე. მელაძე არის უკვე კონტრიერიშის წამომწყები ამ გუნდისა, გეგენავა. ფართოდ ითხოვს ჯინაშვილი პასის გადაწოდებას და მიიღო კიდე. ცენტრში უბრალოდ კიდევ ერთი პასი აღარ გაუშვა უფრო შორს. გეგენავა გაბუნიამ უფრო სწორედ პოზიცია ცუდად შეარჩია, ვერ აიღო ეს ბურთი, მაგრამ აი ახლა მაინც მოახერხა. კალანდაძე ძალიან სწრაფი და სხარტია, თუმცა ორმაგი ბოჭვა რა თქმა უნდა ყველაფერს გამოასწორებს აქ ყოჩებისთვის. ასეც მოხდა და მორიგი ცდელობა წამოიწყონ. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ეს მატჩი უპაუზოა, შერკინებებიც კი ძალიან ცოტა ხნით აყოვნებს შეხვედრას, ესე ლაღად მიმდინარეობს. ორივე გუნდი ცდილობს იბურთაოს, დასაკარგი პრინციპში ორივეს აქვს, მაგრამ ეს რა იყო? მეკოკიშვილისთვის ასე ვინმეს ხელიდან ამოეგლიჯოს, აი იოლად ბურთი არ მინახავს აქ, ჯიმშელაძემ ამოწია ხაზი, გააგდებინა ბურთი მეტოქეს ოღონდ უკან, შემდეგ დაიკარგა კიდევ ერთი ასე ვთქვათ მოსტროლა ამ ბურთისა, აირია, დაირია ყველაფერი და ბოლო-ბოლო შერკინება დაინიშნა ყოჩების სასარგებლოდ. უცნაური მატჩია ცოტა იმ ხრივ, რომ უცნაური არც შეიძლება არც ითქვას გამომდინარე ერთი ფაქტორიდან, რომ ორივე გუნდს ასე ვთქვათ თავზე ხელაღებული რაგბი სჭირდება ამ შეხვედრის ბონუსით მოსაგებად. მეორე მხრივ კი მაინც დევს რაღაცა სასტორზე და აქედან გამომდინარე უფრო მეტი ყურადღებაც არ იქნებოდა ცუდი, თუმცა ალბათ დაალაგდება ეს თამაშიც. ორი რომელი გუნდიც იპოვის უფრო დღევანდელ შეხვედრაში თავის თამაშს, ის უფრო მოახერხებს თავისი მიზნის მიღწევას, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ორივესთვის ეს ძალიან რთული იქნება. ხო, მარტო საკუთარ თავზე არ არიან დამოკიდებული, როგორც მოგახსენეთ, ყოჩებსაც არ აქვს გარანტირებული დარჩენა ლიგაში დღევანდელი მოგების შემთხვევაში. მისმა მეტოქეებმაც უნდა დაკარგონ ამავე დროს გულები. მოკლედ მთელი ამბავია, როგორც უკვე გითხარით, სატურნირო ცხრილი ინტერნეტთან ერთად არ გამაჩნია, ამიტომაც ესე იმპროვიზირებულად, რაც მეხსიერებით ამომიტივტივდება, იმას შეგახსენებთ ხოლმე. კიკვიძე. კიკვიძის წინააღმდეგ მასხარაშვილმა ითამაშა და 8 ნომერი კი შეაჩერა, მაგრამ შეტევა ვერ შეაჩერა, იმიტომ რომ ის ბურთი უცებ ცოცხალ თამაში გადავიდა და შეტევაც გაგძელდა. გეგენავა შიგნით შევარდა. აი დამღუპველია გეგენავას წინააღმდეგ ასე ამოწევა ხაზისა. ისევ გეგენავა ბურთი ჯერჯერობით ისინარჩუნებს ბურთს. ახლოდან გაძრომა სადა ორკინალმა, მაგრამ არ გამოუვიდა, არ გაუშვეს უბრალოდ. მოკლებთა. კარგად იბრძვის ეფრემიძე. ბაჭები! მარტოა მიეღმარეს. აფციაური. წავიდა კონტაქტში. გააჩერა ორმა კაცმა. ჯინაშვილი პასი ვერ გაიმეტა თანაგუნდელისთვის და აი ახლა უკვე შანსი აქვს. არმიელებს კონტრიერიშის წამოწყებისა, კარგი მომენტი იყო ნამდვილად. არმიელებმა უბრალოდ ვერ მოახერხეს იმ ბოლო ბოჭვის გარღვევა, თორემ მერე თავისუფალ სივრცეში გადიოდა გაბუნია. ეს კი მასხარაშვილია. გაძრა კინაღამ, კარგად ითამაშა, ცოტა ესე არტუ აგრესიულად დაუხტნენ დაცვაში. მასხარაშვილს კი რა თქმა უნდა თუ სივრცეს და გასარბენს მისემის აუცილებლად დირბენს. კარგი მომენტი ჯიმშელაძე. გაექცა ჯინაშვილს და 2-1-ზეა, ორის გაბუნია და ლელო. ლელო იქნება აუცილებლად, გიგი გაბუნია მისი ავტორი, ფულბეკმა მშვენივრად დაიწყო ეს მატჩი და მშვენივრადაც აგზელებს. 7-7 უნდა გახდეს წესი თანგარიში. აი ახლა რო შეხედო მოედანზე, რომ მოედანზე შეხედო, რა თუნდა საკუთარი თავიდან გამომდინარე შეგვიძლია თქვათ, რომ ცხელა აქ და ეს სიცხე და მით უმეტეს ეს ხელოვნური მოედანი, რომელიც ძალიან ბუნებრივზე მეტად ცხელდება მზის ქვეშ, შემდეგ რაღაც ისეთ მძიმე ჰაერს ტოვებს, აი ერთგვარი რუბლის სახით თავზე ამ ზედაპირისა და ძალიან მძიმე სასუნთქია ეს. პირადი გამოცდილებიდანაც ვიცი, აგერ მოთამაშეებსაც ეტყობათ, თორემ ისეთი სიცხე და ტემპერატურა რა თქმა უნდა არ არის ჯერ სულ რამდენიმე დღის წინ კარგად გრილოდა, მაგრამ აი ეს მზე, რომელიც ახურებს ამ ხელოვნურ ბალახს, ძალიან
შემდეგ ძიმე გადასატანი ხდება მოთამაშეებისთვის. Да, титуэл матганс етყობა, რომ შესაძლებლობის თანავე წყალს ითხოვენ, არა მხოლოდ დასალევად, ზემოდან დასასხმელად, ცოტა გასაგრილებლად და დასამშვიდებლად. არ გაგდებს ასე გაიგდებს. თან ანელებენ კონჩეტევაზე მულტიპლებს. აგარიში კი გახდა 7-7. როგორც უკვე გითხარით, ვიყავით არმიის მოლოდინში და მართლაც დაგვიკმაყოფილდა ეს მოლოდინი, ლელო გაიტანა არმიამას უპასუხა მეტოქეს, სამი ლელო რჩება ორივე გუნდისთვის თავარ მიზნად დღევანდელ მატჩში. ალბათ უფრო არმიისთვის. არმიისთვის აი კაცრად ბონუსით მოგება აუცილებელი, ხოლო აი ყოჩებისთვის ცოტა უფრო სხვა სიტუაციაა, რომელიც ახლა ზუსტად სიმართლე გითხრათ არ მახსენდება და ამიტომაც ვერ ვდებ თავს, რომ მაინც და მაინც 5 ქულა სჭირდება დღევანდელ მატჩში. ნიჟარაძემ დაარტყა. თავარტკილაძე 8 ნომრის პოზიციაზე ადგილზია, დავარდა ბურთი აფცია ურმა უნდა მოხსნას და შეუტიოს. ვერ ახერხებს ამას დაუვარდა წინ და დაინიშნა შერკინება. ცუდი პასი იყო ცოტა. თავარტკილაძემ კი დაიჭირა თავის ადგილას, სადაც უნდა ყოფილიყო წესით რა ნომერი და შემშვენივრადაც მიიღო. უბრალოდ პასის სიგრძე დააკლდა მას და მოუზედანზე მოუწია ბურთს დავარდნა, ამიტომაც ძალიან გაუჭირდა შემდეგ აქედან თავის დაცვა არმიელებს. აქ თანამსაჯმა კითხა, პროფესორი თავარმა მსაჯმა თანამსაჯში კითხა რა შეიძლება იყოს საქმე და ბოლო-ბოლო ანიშნა, რომ ეს იყო ოფსაიდი და არა წინ დავარდნა. ოფსაიდი იმიტომ, რომ დარტყმის შემდეგ უკან არ დაიხია იმ მოთამაშემ, რომელმაც შემდეგ ბურთზე ითამაშა. აი ეს დარტყმა მაინც და მაინც კარგად თავიდან არ გამოიყურებოდა და არც ახლა არის. დიდი ბედენა, ყოველ შემთხვევაში არ გადავიდა. არ გადავიდა. და მოძრავი ბურთი გადაიყვანა მოედნის ფარგლებს გარეთ მელაძემ, რამაც კარგი შერკინება მისცა ახლა ყოჩებს. მოედნის ცენტრალურ ხასთან, ასე ვერტიკალურ ხასთან, წარმოსახვითი ვერტიკალური ხაზი რომ ვთქვათ, იმას და იმიდან ოდნავ მარცხნივ ორივე მხარე შესატევია 25 მეტრი ლელოს ხაზამდე. სრულიად ესეთი სალელოვე პოზიცია, კარგი კომბინაცია თუ აქვს ხოჩებს ამ პოზიციიდან, შეიძლება რომ ლელოც კი ვნახოთ მორიგი ამ მატჩში. თუმცა ჯერ შერკინებ, არა მე სხვაგან ჩავთვალე რომ ეს შერკინება იქნებოდა, არა მაპატიეთ, უფრო წინ არის ერთი 35 მეტრი მაინც იქნება. თუმცა არაფერი იცვლება, თუ კარგი კომბინაცია გათამაშდა, ხაზის გაჭრა და ლელოსთან მიახლოება მაინც შესაძლებელია, თუ ლელოს დადება არა პირდაპირ. აქ საინტერესოა, როგორ არიან განლაგებული ნიჟარაძე და ჯინაშვილი არიან აქ 15 მეტრიან ზონაში ჩვენ კიდესთან ახლოს. შესაბამისად ისინი ახლა შეეცდებიან რომ გაწელონ ეს დაცვა, რაც შეიძლება გამოიყენონ მთელი სივრცე და დაცვასაც მოუწევს, რომ მთელი სივრცე დაიცვას, შესაბამისად დაცვას მოუწევს დიდი ინტერვალების დატოვება დაცვაში. იქით რამდენიმე კაცი იქნება, ისინი თავის საქმეს კიდევ გააკეთებენ და შეიძლება კარგი შეტევაც ვნახოთ. ბეგაძე აგორებს ბურთს. აი ეს უკვე არმიის შერკინების სიმძლავრე გამოჩნდა ამ ეპიზოდში, თუმცა მაინც მოახერხა კიკვიძემ და ეს ბურთი გამოიტანა, მის დასასახელოდ უნდა ითქვას, თორემ უკან დახეული შერკინებიდან ძალიან რთულია ბურთის გამოტანა. შემდეგ კი მოხდა, არა ამას არ გულისხმობ, შემდეგ დაინიშნა ჯარიმა, რომელსაც მოჰყვა აი ეს მცირე გაუგებრობა, რომელიც ამ გაუგებრობითვე დამთავრდება და მეტჩი აღარ გადაიზრდება. ჩვენ საველე პირობების ტრანსლაციას ხელს უწყობს მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალი, რისთვისაც დიდი მადლობა მას. კაპიტნებს დაელაპარაკება ახლა მსაჯი და შეეცდება რომ დაუმშვიდოს ნერვები ორივე გუნდის მოთამაშეს, თუმცა კაპიტნებამდე ის თანამსაჯს დაეკითხება აზრს.
ის უკეთესად ხედავს ხოლმე როგორც წესი მსაჯი ამ დროს თვალსადევნებს მაჩის მიმდინარეობას ხოლო თანამშრომლად მეტი სივრცე აქვს იმისთვის რომ ზოგად მოვლენებს მიადევნოს თვალი და ამ შემთხვევაში დაისაჯა კაპიტანი ლაშა აზალაძე რომელმაც ვერ გეტყვი ზუსტად იქ რა ჩაიდინა ასეთი რომ ასე პირდაპირ ყვითელი ბარათი მისეს და მასაც არაფერი გაუპროტესტებია შესაბამისად დატოვებს ცოტა ხნით მოედანს დატოვა ბურთი კარგად ვერ გადაიტანა 22-ში ვერ შეაგდო ამ დარტყმის შემდეგ გეგენავამ და დერეფანი დაინიშნა ყოჩების სასარგებლოდ ერეფანში ბურთს აგდებს ირაკლი სვანიძე. ეს ტრადიციული სურათია უკვე ბოლო მატჩებში სულის არის ძირითადი კვაჭი. ხუთკაციანი ერეფანია. დაიწყო მოძრაობა. რამდენიმეც რომ მოძრაობა ბოლო-ბოლო ააგდეს, მაინც ჩამოხსნეს ბურთი ეფრემიძის მეშვეობით და გაათამაშეს იქ ხაზ შეუტია შუაში დაარტყეს ერთი დარტყმა ყოჩებმა იმისთვის ახლა თუ სტრაფად წამოვა მარჯვნივ ბურთი ბევრად უკეთესი იქნება თუ შეფერხდა რა თქმა უნდა თავიდან მოუწევთ ამ პოზიციის შექმნა ყოჩების მოთამაშეებს რატომაც არა თუ ასე ითამაშებენ შეიძლება კიკვაძემ გააკეთა კიკვიძემ უკაცრავად ყველაფერი რომ ბევრჯერ დავარდა ბურთი ბოლო-ბოლო საჯმა დანიშნა ჯარიმა იმის გამო რომ წინ დავარდნის შემდეგ ერთ-ერთმა ყოჩების მოთამაშემ ითამაშა ამ ბურთზე მას კი ამის უფლება არ ქონდა რადგანაც ოფსაიდში იყო კალანდაძემ გადაიტანა არც თუ ისე შორტს და ახლობებით 10 მეტრი თუ მოიგო რო 15-იც კი გამოუვიდა ამასობაში საჯი მე მგონა უფრო უკან წავიდოდა მაგრამ ბოლო-ბოლო გაჩერდა ცენტრალური ხაზის მეორე მხარეს ყოჩების ნახევარზე არმიას კი ხშირად ყავს ხოლმე ასეთი დერეფანი სამკაციანია ძალიან ესე ფართოდ აქვს დანერგილი ეს ტრადიცია იმიტომ რომ ყავს კარგი სხარტი და სტრაფი მხტომელი თავართქილაძის სახით ამიტომ შეიძლება ახლა ნებისმიერ წერტილში მოიგოს მან ბურთი აი ამ 15 მეტრიანი ზონისა დაიწყო მოძრაობა ამგდებიც კარგი ყავს აი ახლა მოითხოვა უკან და მშვენივრად მაღლა ახტომაც კი აღარ დაშჭირდა იმიტომ რომ მოუგეს მათ ამ შემთხვევაში ჭკუაში მეტოქეს აჯობეს და დაჯარიმდნენ ამის შემდეგ ჩავარდნა რაკში ჩავარდნის გამო იქნა დაჯარიმებული ნარა თაუჩი და რუბა ერთი ქარუხნიშვილი თუ არ მეშლება ქასტორეთ ქარუხნიშვილი დაჯარიმდა ჩავარდნის გამო ვინაიდან კაპიტანი არის 10 წუთით გაძევებული, კაპიტნის ფუნქციას შეასრულებს მოთამაშე მწვრთნელი ლაშა თავართქილაძე და ბეგაძეს და თავართქილაძეს მიეცემა ახლა განკარგულებები. იმისთვის რომ ცოტა მართლაც დააშოშმინონ გუნდები, იმიტომ რომ ემოცია ოდნავ გადადი, ოდნავ იწყებს ნელა გადმოსვლას კალაპოტიდან. თითოეული ასეთი მომენტი მთავრდება რაღაცა ემოციური აფეთქებით, თუ აგრესიით არა, ამიტომაც დამშვიდება საჭიროა. კარში დარტყმა გადაწყვიტა როგორც ჩანს ყოჩების კაპიტანმა გიორგი ბეგაძემ და ამისთვის მოიხმო მან რამას ჯინაშვილი 40 მეტრია კარამდე იოლი საქმე ნამდვილად არ არის თან მზე არის ზუსტად იმ მიმართულებით საითაც უნდა გაიხედოს ჯინაშვილმა თუ ზუსტად არა ყოველ შემთხვევაში თვალების არეალში მაინც მოხდება მზისხივი ამიტომ რთული დარტყმა იოლი ნამდვილად არ არის შეყვარა კანავი არ გადმოგვაგდეს ორი ადამიანი. ვიტომ ირლანდიაში ვართ, გავჭუნდეთ და მივადევნოთ თვალი დარტყმას. აცდა დარტყმა როგორც უკვე გითხარით მართლაც რთული დარტყმა იყო და აქ მე მგონი ამის ას მარჩეუნის გაკეთება არისო მაინც და მაინც უპრიანი იმიტომ რომ
დისტანცია, სიცხე, ამავე დროს მზე, ყველაფერი ეს რა თქმა უნდა ხელშეუშლი და ჯინაშულს და შეუშალა კიდეც პრინციპში. ეს გახლავთ მახარაშვილი, წესით ის უნდა იყოს, მართლაც ის არის 20 ნომრით გარემარბის პოზიცია. დღეს შეიძლება 9 ნომრად ნახოთ, შეიძლება ფულბეკისა გეგენავამ თავისებური ჩაატარა ერთადერთი, არა, ერთი კაცი არა. და ცირე კიძის მეორე ლელო დღევანდელ მატჩში. გეგენავამ ეს მომენტი შექმნა და არაჩვეულებრივი ეპიზოდი იყო მის სტილში, აი სუფთად მის სტილში. ეს არის მისი საფირმო ნიშანი და სავიზიტო ბარათი, ასეთი გარღვევები, მოძებნა სივრცის და მაღალ სისწრაფეზე უცებ აფეთქება, შევარდნა, შიგნით ეს გააკეთა და შემდეგ დროული პასი და ამავე დროს არ უნდა დაგვიწყო დროული დახმარება, რომელიც მას შესთავაზა თანაგუნდელმა იკა ცირეკიძემ. მე მგონი ისევ ის იყო ამ ლელოს ავტორი და უკვე 14-7 უნდა გახდეს წესით ანგარიში, იმიტომ რომ არც ეს არის უხეირო პოზიცია გარდასახვის ზუსტად შესასრულებლად. ჯინაშვილის დარტყმას მივადევნოთ თვალი და დაველოდოთ შემდეგ უკვე არმიის საპასუხო იერიშს. მე მგონი ისიც იქნება. განახდება თამაში მას შემდეგ, რაც გეგენავას უმკურნალებენ, როგორც ჩანს, აი ამ გარღვევის დროს იმდენად მოინდომა, რომ რაღაცა იდგინა და მას დაჭირდა ექიმი მარჯვენა ფეხის სამკურნალოდ და მე მგონი საერთოდაც ვეღარ, ოჰოჰო, რაღაცა ტკივილს განიცდის, ვერ დგება ფეხზე და კიდევ ერთხელ მოუწია მინდორზე დაწოლა. მოგეხსენებათ, ამ შემთხვევაში თუ გეგენავა მოედინან გავიდა ის მოედანზე, ვეღარ დაბრუნდება, ამიტომ ასეთი ტრამვის შემდეგ ის ვეღარ დაუბრუნდება მოედანს. ამიტომ შეიძლება შეცვლებსაც გადავხედოთ ყოჩებისა, სადაც უკანა ხაზში არიან ხარშილაძე, მიხეილ რეხვიაშვილი და ნიკოლოზ რეხვიაშვილი. წესით ისინი უნდა იყვნენ, მე მგონი, განაცხადში და ისინი შეიძლება შემოვიდნენ და რაღა შეიძლება ძლივს ორ კაც ძლივს გაყავს გეგენავა მოედნიდან და ახალი მოთამაშე ჩაერთვება საავარაუდო საქმეში, უბრალოდ ვინ იქნება ეს? ჩემი აზრით ეს იქნება ხარშილაძე, იმიტომ რომ ის ალბათ ყველაზე გამოცდილი კადრია ყოჩების უკანა ხაზში და ხშირად ძირითადშიც არის ხოლმე, ფიქრობ სწორედ მას დაუძახებენ ახლა. ჯერჯერობით არავინაც არ ჩანს. არა, არა, ვიღაცა სხვას დაუძახეს, ხარშილავა კლავაც ხურდება, იქით ხედავ კიდესთან ახლოს. ნომერს თუ მოუკარი თვალი გეტყვით. გეგენავას დანაკრისი ძალიან სერიოზული დანაკრისია, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ეს ახალგაზრდა ბიჭი არ ვიცი ზუსტად რას შეძენს, შეიძლება ძალიან ბევრი შეძინოს მან თავის გუნდს, მაგრამ გეგენავა ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა იყო და გამოჩნდა კიდეც აი ბოლო გარღვევის შემდეგ. უკან გადააგდეს ბურთი და არ გაუმართლებს ახლა ძალიან ყოჩებს არმიამ თუ ჩაიგდო ეს ბურთი და კალანდაძე მოახერხა კიდეც, უბრალოდ აი ამაღების დროს დაუვარდა და ამიტომაც ეს შერკინება ყოჩების იქნება ისევ. კალანდაძე სირბილში ბურთი თუ ჩაუვარდა ხელში და სივრცეც აქვს, მისი დაჭერა უკვე ფაქტიურად შეუძლებელია. ძალიან სტრაფი, ერთ-ერთი ყველაზე სტრაფი მოთამაშე დიდი 10-ის. არ არის ყველაზე დიდი და მძიმე, მაგრამ არის ძალიან ხარტი და სტრაფი. არა და ისე ფათაშორის არმიის შემადგენლობაში რამდენიმე მოთამაშე თამაშობს, რომ ორი ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ვიცი, ვინც ყოჩების გაზრდილია, ერთი გიგი გაბუნია დღევანდელ ლელოს ავტორი, ერთიც შავლეგ მახარაშვილი. აქ ყოჩებმა აჯობეს მეტოქეს და წამოიღო ბურთი კიკვიძემ, რომელიც შემოჭა მასხარაშვილმა. ეს ორი ძალიან ფიზიკური მოთამაშის დაპირისპირება უნდა ხდეს. მასხარაშვილის ფათაშორის უფრო აქტიურია ხოლმე და შეუძლია იყოს უფრო აქტიური, აქ შეუშალეს ერთმანეთს კალანდაძემ და გაბუნიამ. აიღო ეს ბურთი. ეფრემიძემ და დატოვა თამაში.
ჯინაშვილი ხაზზე გაიტანა მელაძე ფთაზე კარგი ბოჭვა შეასრულა მას მახარაშვილმა რაკსაც არა უშავს მე მგონი ჰქონდათ აქ რა მის მოთამაშეებს თამაშის უფლება უბრალოდ ვერ მოასწრეს ვერ მოასწრეს კონტრაქტი კი თითქოს შედგა ეს გადაყრა კარგი იყო მაგრამ დაიბრუნეს ხო შემობურთი და ისევ წაართვეს მათ არმიელებმა სუტური იყო ბურთით ხელში ეს უკვე არის აისონა ეკოკიშვილი შეაბრუნა დავითაშვილმა ისევ მარჯვნივ ბურთი გადაუვარდათ ვერ თამაშობენ მაინცამაინც კარგად ხელით ვერც ერთი ვერც მეორე გუნდის მოთამაშეები როდესაც რამდენიმე პასზე მიდგება საქმე შეცდომები მატულობს დავითაშვილმა გაუტანა გიგაურს უშ დიტრანს ატარა ბურთი დავითაშვილმა მოითხოვდა რომ მორკინალი წამოსულიყო ამ ბურთის მისაღებად ვერ მიიღო ეს მოთხოვნა ამ მოთხოვნაზე გამოხმაურება და ამიტომაც შეიძლება ითქვას რომ ის ვინც არ წამოვიდა ამ დარტყმაზე დაისაჯა კიდეც ეს იყო ბექამე კოკიშვილი გამოვარდა ბურთი ჯარიმა ბეჭო წესიერა დუიგედებ ჯარიმებში რა კარგი ისენი ბო რა კარგი ნაშაკი და ნუ მოჭი მოედანზე 20 დრაიმერი გამოვა ჩვენ გავჩერდით 40 მერე გუნდაობა დაიწყეს ადგილობრივი ფოლკლორის მარგალიტები მოვისმინეთ და ვაგზელებთ მატჩის ცგერას ნიჟარაძე დარტყმა რომელსაც ვერ დაუხდა კარგად თავარქილაძე ეხლა მაინც უნდა ითამაშოს სტრაფად შემოაგდო შემოაგდო გაბუნია თვითონ მე მოაქვს უყვარს წამოღება გაბუნია საერთოდ ცოტა სარისკო პასი გაუშვა თავარქილაძის მიმართ და ბოლო-ბოლო თავარქილაძე მიხვდა აქედან ყველაზე კარგი მაინც ფეხით დარტყმა იქნებოდა და დაარტყა კიდეც ჯინაშვილი ისიც დააბრუნებს ფეხით ბურთს გამოვიდა თუ არა 22-დან ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გამოსულა გამოვიდა და ამიტომაც დარტყმის ადგილიდან იქნება დერეფანი ლაშა აზალაძე კი მოედანს დაუბრუნდება აშა აზალაძე გამოვიდა შესაბამისად აღდგა ეს თანაფარდობა ამ ხნის განმავლობაში 7 ქულა გაუშვა ყოჩებმა ისევ მოლაპარაკება ისევ დერეფნის ჩანაფიქრი ამჯერად 8-ვე მოთამაშე 8-ვე მორკინალი ჩაერთო საქმეში ის შემცირებული ვარიანტი რომელსაც ხშირად თავაზობენ ხოლმე ჯერჯერობით არ იქნება ეს უფრო ალბათ ძალის მიერ თამაშზე გათვლილი ეპიზოდია კარგად მოხსნა აზალაძემ შემოსულია და ახალი დაბრუნებული და მონდომებული მოწყურებული თამაში თუმცა აქ თავისავე თავს დაუშავეს არმელებმა როდესაც უნებლიე ბლოკი შექმნეს და ამითი მეტოქის გეს გადასცეს ბურთი შერკინება იქნება ყოჩების აი ზაგარს მე ბეგაძე ბურთით ხელში შეაგდებს შერკინებაში ბურთს შეაგდო აი აქ უკვე არმია ინდომებს ძალიან და ახევინებს მეტოქეს უკან თუმცა კიკვიძე ისევ კარგია პასი პასი ცუდი იყო ახლა მიხეილ რეხვიაშვილის მიმართ გადაწოდებული ეს გადაცემა და რაც წეღან ქონდა გომარეობა არმიას და შესატევი პოზიცია ზუსტად იგივე აქვს ახლაც მეორე შანსი შეიძლება მას დავარქვა თავისუფლად აი აქ უკვე მე მგონი მოლის ჩამოყალიბებაში უფრო კარგად შეიძლება და მაგრამ დროზე ჩააქციეს ეს პირველი კაცი
პირველი ჯგუფი მოთამაშეებისა ყოჩების მორაგბეებმა და შემდეგ უკვე გაშლილ თამაში აღარ გამოუვიდათ არაფერი არმიას მორაგბეებს. დაინიშნა შერკინება კიდევ ერთი ყოჩების ასარგებლოდ იმავე სიბტყეზე, სადაც წეღან დერეფანი იყო. ბურთი გაუვარდა სანდრო მერკვილიშვილს. მერკვილიშვილი იცვლის ხოლმე უკან ხაზში პოზიციებს, ხან გარემარბია, ხან ფულბეკათაც მინახავს, აგერ შუამარბს თამაშობს დღეს. თუმცა ალბათ ყველაზე უფრო უნივერსალი უკან ხაზში შავლეგ მახარაშვილია, რომელიც ნებისმიერ პოზიციას ითამაშებს. თუ დაჭირდა 9-10 გარემარბით ფულბეკი, თუ ძალიან გაჭირდა, ალბათ ცენტრშიც დადგება. უბრალოდ მე ამ პოზიციაზე არ მინახავს სამწუხაროდ, შეიძლება გამომეპარა რომელიმე მატჩი. შეაგორა ბურთი და ყოჩებისკენ წავიდა, უკვე აი აქ ძალიან გაუჭირდა, მაგრამ მაინც გამოიტანა კიკვიძე. მასხარაშვილი მისდევს ბეგაძეს, მაინც მოახერხა ცირეკიძემ და იპოვა გამოსავალი ამ ეპიზოდში. ძალიან მაღალი სისწრაფით გარბის, მოახერხა ბურთის თამაში დატოვება, მაგრამ არ გამოვიდა შემდეგ არაფერი. ჩინჭარაული კარგად, ძალიან მახვილგონივრულად მიარტყა ბურთს ფეხი მახარაშვილმა და კალანდაძე დაიჭირეს ბურთიანად, თორემ ისერთი პასი რომ გაეშვა უკვე ძალიან სახიფათო იერიში დაიწყებოდა. იგივე შეიძლება ახლაც მოხდეს, რა თქმა უნდა განზე გაექცევა მეტოქეს. ოპ, ეს მაღალი ბოჭოა, რომელსაც ასრულებს ყოჩების 5 ნომერი ლაშა ჩიხლაძე. მართალია პუბლიკა იძახის რომ არაფერი არ იყო, მაგრამ გონი ძალიანაც იყო. იმიტომ რომ მაღალი კისერთან კონტაქტი ჰქონდა აშკარად მოთამაშეს, 5 ნომერი ყოჩებისა იქნა დაჯარიმებული. უბრალოდ ყვითლის გარეშე, ვინაიდან ეს არ არის. არ იყო იმ დონის დარღვევა, რომელიც შეიძლება და ყვითელი მიეცათ, თუმცა ესეც რომ გაეკეთებინა, მე მგონი წესების მცოდნეები ძალიანაც ვერ მოედავებოდნენ. რა თქმა უნდა, ყოჩების გულშემატკივრები ყველაფერს მოედავებოდნენ, მაგრამ აქ ლაპარაკია წესების მიხედვით თამაშზე. და მსაჯმა ორი სწორი გადაწყვეტილებიდან ერთ-ერთი მიიღო პრინციპში. აქ უბრალოდ ამ მომენტის გატარება ნამდვილად არ იქნებოდა სწორი. ტრამვირებული კი გახლავთ ნიკო აფციაური, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშე ყოჩებისთვის და თუ ისიც გამოაკლდა გუნდს, მერე ნამდვილად ცუდ დღეში იქნება. შეიძლება ითქვას, რომ ორ გოლში, მესამე ხაზში და ღერძზე ორ ძალიან მნიშვნელოვან მოთამაშეს მოისაკლისებს ყოჩები და მეორე ტაიმი სათამაშო აქვს ჯერ კიდევ ამ გუნდს შეგახსენებ. შესაბამისად რთული ამბებია აქ გადასაწყვეტი ორივე გუნდისთვის. ჯერჯერობით იგებს ყოჩები 14-7 ანგარიში. არა, აფციაური შეიძლება ითქვას გადარჩა და ძალიანაც კარგი რომ რჩება თამაშის, ბევრად უფრო საინტერესოს ხდის ამ შეხვედრას. ეს კი შავლეგ მახარაშვილია ბურთით ხელში, ამჯერად ის გადაიტანს ბურთს. შორსა ვერ დაარტყა და ვერც დაარტყამდა, იმდენად მახვილი კუთხე იყო, მაგრამ რაც გააკეთა იქიდან კიდევ კარგი იყო, მე მგონი 15 მეტრი აი ამ მახვილი კუთხიდან მოიგო. არმიის დერეფანი უკაცრავად ბექამე კოკიშვილი ააგდებს ბურთს და დაიწყება ისევ ეს გაუთავებელი გადაადგილება არმიის ხაზში. აი უკან ხაზში არა, დერეფნის ხაზს გულისხმობ. რამდენიმე ხტომელია და ეს რამდენიმე ხტომელი მუდმივ გადაადგილებებში და მუდმივ გამოგონებებში. ამჯერად მოიგო აზალაძემ და წაიკითხა ეს სიტუაცია არაჩვეულებრივად ეფრემიძემ. ეფრემიძე ყველა მატჩში ასრულებს სამუშაოს ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს. დაიჭირა კარგად კალანდაძემ, ჯერ სუბუქი შეხებით დაიმორჩილა და შეანელა და შემდეგ აიღო აქ. პატარა სტრუმოძრაობა ჩაატარეს ჯინაშვილმა და ტყეშელიაძემ. ტყეშელიაძე უცებ წამოხტა და გადაყრაშიც მიიღო მონაწილეობა. მშვენიერი ეპიზოდი იყო. ყოჩების შესრულებით ცოტა დაღმა მიმავალი პასი, ამიტომ მოუწია გაჩერება და მიწიდან აღება ფაქტიურად ამ ბურთისა ცერცვაძეს. შემდეგ კი ცერცვაძე იქვე მივიდა შერკინების რომელიღაც მოთამაშე ჩავარდა და დაჯარიმდა არმია.
კიდეზე გადატანა, რა თქმა უნდა, ერთადერთი გამოსავალია. თუ არ არის დამთავრებული ტაიმი, დროა. თუ არ არის. არ ვიცი ზუსტად ეს ამბავი. და თუ არ მოუწიათ გათამაშება. არა, მე მგონი ჯინაშვილს გადააქვს კიდეზე. კი. გადაიტანა არც ისე შორს, სადღაც 10 მეტრიან ზონაში ჩააგდო მეტოქისა, გადავიდა ბურთი. რუმბა! აი ამ წეტილში, სადაც საჯი დგას და ერთ-ერთი ბოლო შეტევა. თუ ბოლო არა, საერთოდ იწყება ყოჩებისა. არ ჩქარობენ ყოჩები სხვათა შორის აი ამ ბურთზე მოსვლას და თამაშს. არ ვიცი რატომ არ ეჩქარება, თეთყობა ურჩევნიათ დაისვენონ ერთი კარგი სუნთქვა აიღონ და აი ამ ბოლო ამოსუნთქვით შეუტიონ მეტოქეს გადამწყვე ტიერიში პირველი ნახევრისა. და წააგეს ბურთი ქარუხნიშვილი, გაჭრა ხაზი, წავიდა როგორც იქნა, ჯერ ბუცი გააძრეს, შემდეგ კი ნაღამ გეტრიც გააძრეს და ბოლო მაინც შეაჩერეს. ხო, ეს რა თქმა უნდა დასარტყმელი ჯარი მაგრამ არის, თან ცოტა ქარი ამოვარდა ამ დროს, თუ დრო აქვთ კიდევ ერთხელ გადაიტანენ კიდეზე ყოჩები ბურთს და მეტი ყურადღება დასჭირდებათ ალბათ იმიტომ რომ წინა ეპიზოდში ძალიან ისე წააგეს თუ დათააგდეს აშკარად ბურთი და დაკარგეს კარგი შესატევი მომენტი. ისე ვირაკლის ვანიძე ბურთით. რუმოძრაობა ისევ ცუდად, ისევ ქარუხნიშვილი, ამჯერად ქარუხნიშვილს გამოართვა თავარტკილაზე, დროზე გაშალა თამაში და მასხარაშვილმა წაიღო. დღეს როგორც უკვე გითხარით, მის მიერ ხაზის გაჭრა არ გვინახავს, არადა ამას ხშირად ხედავთ ხოლმე. ისეთი ენერგიული და ტონუსიანი დღეს მასხარაშვილი ვერ არის. კიდევ ერთი ჯარიმა ისევ ყოჩების ასარგებლო ძალიან ასე ვთქვათ მოუმატეს უდისციპლინობას არმიელებმა და ეს შეიძლება ძვირადაც დაჭდეს. ძვირად იმ ხრივ გულისხმობ, რომ შეიძლება გააძევონ კიდეც რომელიმე მათგანი აი ამ სიმრავლის გამო ჯარიმებისა. შეიძლება ისეთი მძიმე არ იყოს დარღვევა, მაგრამ როდესაც მატულობს შემდეგ საჯი ამ ფრთხილებს ხოლმე კაპიტანს, რომ მორიგი დარღვევა უკვე ყვითელი ბარათით დასრულდება. მით უმეტეს თუ ეს ჯარიმები არის ერთი და იგივე ხასიათისა და აქ სულ რაკებში ჯარიმდებიან არმიელები. კიდევ ქონია დრო ყოჩებს. აი ეს უკვე სულ სხვა დარტყმა იყო, ბევრად უფრო ხარისხიანი შევიდა მეტოქის 22-ში ყოჩები და გამდე რომ მეგონა ბოლო იყო, შეიძლება ესეც იყოს აღმოჩნდეს ბოლო იერიში პირველ ტაიმში. მოლი შეიკრა, მოლი კარგია ყოჩების მოლს არა უშავს რა, კარგად მიიწევს წინ, ბოლო მაინც მოახერხეს მისი ჩაქცევა თან უჯარიმოთ არმიელებმა და ეს დიდი შეღავათია რა თქმა უნდა. კიდევ ერთი კარგი მიძალება მორკინალების, ახლა მე მგონი გაშლიან ხაზე, გაშალეს კიდე ჯინაშვილი თვითონვე წავიდა და აუსრიალდა ფეხი. კარგი დარტყმა ერთი. სტრაფა თუ გამოვიდა ბურთი ბევრად უფრო წვავე იქნება ეს იერიში. მაგრამ ნელია, ნელა გამოდის ბურთი. მეტი ენერგია სჭირდება ამ იერის, მეტი მონდომება, ისეთი როგორც წინა ეპიზოდებში იყო. გაიქცა. და კიდევ ერთი ლელო. ისევ ცირკიძე იყო მე მგონი და მისი ჰეტრიკი გამოდის, თუ მე არ შემეშალა რამე და თუ მე სხვებს არ ჩაუთვალეს სხვისი ლელოები წინა ეპიზოდში. შეუჩერებელია დღეს, ისე აშკარაა რომ ცირკიძე ძალიან კარგია დღეს, რამდენიმე გაჭრა შემოგთავაზა, ძალიან შთამბეჭდავი და ახლა
ლელოთით დაამთავრა ეს იერიში. ამ ლელოს ავტორი ნამდვილად ცირეკიძეა, აი სხვებისა ალბათ გადამოწმება შეიძლება და ამას გავაკეთებ შესვენების დროს. ცოტა შეგვიყო უნდა მატჩი და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ყოჩებისთვის, თუ გარდასახა ლელო ჯინაშვილმა, უკვე 14 ქულით გავა ეს გუნდი წინ. Ну ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უკეთესია, როდესაც პოზიტივზე ამთავრებ. ლელოს გარდასახვასაც მიაყოლებ და კარკასიაძე დაისვენებ იმისთვის, რომ მეორე ტაიმისთვის მოემზადო. კარგად გამოიყურება ნამდვილად და გავიდა. კარგია, გავიდა 21-7 გახდა ანგარიში და თამაშის პირველი ნახევარი დამთავრებულია. შეიძლება ამის თქმა. მსაჯებმა ყოველ შემთხვევაში თანამსაჯებმა დატოვეს თავისი პოსტები და შემოვიდნენ შიგნით. არ მიემართებიან კიდეებზე, აქედან გამომდინარე თამაში ტესტი დასრულებული უნდა იყოს, თუ აი მათი მოძრაობით ვიმიჯელებთ, მაგრამ კი, ასეა. დავისვენოთ მოდი ცოტა ხნით ჩვენც და დაუბრუნდეთ შემდეგ ამ შეხვედრას, გავარკვიოთ ვინ გადაჭრის თავის ამოცანას დღეს. რა მოგივიდა? Heard of Georgia? It's unique, diverse, rich in heritage and traditions. Come and experience the adventure. Be sure to check us out on www.gtsvoyage.com and on Facebook Georgian Travel Service, your trusted travel agency. See you. Video.
შესვენება აღმოჩნდა უჩვეულოდ ხანმოკლე, როგორც ჩანს მაინც ამ შესვენება ამ თაკარამზის პირას არ გამოვიდა და ამიტომაც დროზე გადაწყვიტეს დამთავრება გასახდელი კი შორი აქედან, ამიტომაც აქვე დაისვენეს ცოტა სული მოითქეს და გააგრძელეს მატჩი მოთამაშეებმა. ყველა თანახმაა, ყველა ბედნიერია იმითი, რომ ასეთი მოკლე იყო შესვენება და კარგი დარტყმის შემდეგ გურთი გადავიდა კიდეზე. ის მე მგონი იგივე გაგრძელდება მეორე ტაიმში, რაც პირველში იყო. ანუ მცდელობები არმიისა ალაგალაკ, მაგრამ ანგარიში არის პირველი ტაიმის შემდეგ 21-7 სამილელო დადეს ყოჩებმა და 1 არმიელებმა. ყველა იქნა გარდასახული თითოეული მათგანი და 21-7-ია შესაბამისად ანგარიში. ესეთი სრულყოფილი სარაგბო ანგარიშია თქვენს წინაშე. ჯარიმებისა და სამქულიანი შეტევების გარეშე. აკი დერეფანი ყოჩების იქნება. არა, ყოჩების არა, ბოდიში არმიის, ეს ხო ჩოლებრივი ღია თამაშიდან დარტყმული. ამიტომაც ითამაშებს არმია ისევ თავის სამკაციან თავისებურ დერეფანს, კარგად მოიგო თავარქელაძემ, უკვე აღარც აუხტა არავინ, იმიტომ რომ იმდენად კარგად და სწრაფად გადაადგილდება 8 ნომერი და იმდენად კარგი ამგდები ყავთ არმიელებს, რომ აღარ ღირს ხოლმე ხან ხშირად მათთან ორთა ბრძოლა. აქ კი რაც შეეხება უკვე ბურთის გათამაშებას, ღია თამაში, აქ ბევრი შეცდომაა და ამითი შეიძლება ისარგებლოს ყოჩებმა. ბურთით იყო ქიტუაშვილი და წინ დავარდნის შემდეგ ყოჩებმა მაინც მოახერხეს მეტოქისთვის ბურთის ართმევა და შერკინების მოპოვება. ლელოს ამ ერთი ლელოს დადების შემთხვევაში, რომელსაც ახლა ყოჩები უმიზდებენ, ისინი უკვე ბონუს ზონაში შედიან და იმარჯვებენ, თუმცა ექნება კიდე არმიას ამ ბონუსის ართმევის შანსი, თუ კი ის საპასუხო ლელოებს გაიტანს. მოკლედ ჯერჯერობით დაველოდოთ მოვლენებს კარგი შესატევი პლაცდარმი ყოჩებს. მეტოქის 22-ში მოკლებთა არის დაახლოებით 8 მეტრიანი, თუმცა იქით ერთი მოთამაშე დგას, შესაბამისად დამცველიც იძულებულია, რომ ერთი გარემარბი დააყენოს. თუმცა მელაძე მგონი უფრო გარეთ შეუტევს. კიკვიძემ შეუტია. მელაძე იყო მზად იმისთვის, რომ ეს დარტყმა განეხორციელებინა, მაგრამ ახლა უკვე მელაძე დაუკუთმოგრეჯილი უკან გამორბის, იმიტომ რომ დაცვაშია სათამაშო. კარგი ბოჭვა, ნუ კარგის არ აგითხრას, ყოველ შემთხვევაში შეაჩერ რა. მეკოკიშვილი შეცვლაზე შემოსულმა ჯინჭარაძემ. გადმოვარდა ბურთი, გადმოვარდა და ახლა ჯინჭარაულს შეეძლო ეთამაშა ამ ბურთზე, მაგრამ ვერ ითამაშა. ჯინაშვილი, პასი, ცირეკიძე, მისი შეჩერება ძალიან უჭირს დღეს არმიას და მასხარაშვილმა ძალიან კარგი ესე ჩაუკეტა სასვლა შენივრად. მეტოქეს გადაკიდეს ბურთი, კალანდაძემ უნდა აიღოს, აიღო კიდეც და ძალიან სტრაფია, ნახოთ გამოექცევა თუ არა, ვინმეს არა, ბოლო-ბოლო ფეხის დარტყმა ამჯობინა და სხვათა შორის არც თუ ისე ცუდად გამოუვიდა ეს ყველაფერი. იჟარაძე, აკრიფას ისტრაფე, იქ ვინმე თუ არ შეასრულა მასზე ბოჭვა, ისევ მასხარაშვილი კარგი იყო ამ შემთხვევაში, მესამე ხაზელი. პოზიციაც კარგი ქონდა არჩეული და ბოჭვაც დროულად შეასრულა. გარეთ ბოლამდე! ადაყარაძე! ისევ კიდესთან ახლოს მიმდინარეობს მჭიდრო დაპირისპირება, რომელიც მთავრდება არმიის სასარგებლო ჯარიმით. გაათამაშა ბურთი დავითაშვილმა. ბსუტური. ბურთზე, ბურთზე! ეს ჩემო ბატონო, გაახლავთ. არც კი ვიცი ვინ არის სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ მითითებული მაინც და მაინც კარგად არ არის იმ ფურცელზე, რომელიც მე მოვიპოვე. ერთი მოთამაში არის შემოსული არმიის რიგებში. აი ახლა მე მგონი გავარკვევ, ეს არის 21 ნომერი არდაშ დარბოევი. დერეფანი ყოჩების იქნება, მაგრამ აქ თუ უკვე მოუწიათ უკან დახევა.
შორს არდეს ბურთი თავარქილაძე მცადა მასზე თამაში, მაგრამ ვერ ითამაშა, იმიტომ რომ ძალიან ყოჩების მხარეს იყო აშკარად აგდებული, თორემ თავარქილაძემ თითქოს აჯობა პოზიციაში მეტოქეს და შეიძლება ეს ბურთი მოეგო კიდეც პირდაპირ თამაშიდან, თუმცა შერკინების ან აუტის ვარიანტი არსებობს ახლა არმისთვის, მისი ასარჩევი იქნება რა სითამაშებს. აუტი არჩიეს, იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით, ამაში ბევრად უფრო შეუწყვეტლები არიან, უფრო ზუსტად თამაშობენ რიგ ეპიზოდებში დარჩათ მათ ბურთი. ეს შერკინებები კი ხშირად იკარგება ან ხან ერთი, ხან მეორე გუნდის მხრიდან, ან თუ არ იკარგება, ამისი სამშიშროების წინაშე დგება ერთი და მეორე გუნდი. თავარქილაძემ უბრალოდ ახტა და მოიგო ესე სისტრაფეზე ითამაშა 8 ნომერმა. მოლი, რომელიც ჩაიქცა, საჯი არ ამბობს, არ მიუთითებს რაიმე დარღვევაზე. აზალაძემ წაიღო ძალიან კარგად ბურთი და დროზეც გავათავისუფლა ის. ჭინჭარაული გზელი პასი მერკვილიშვილი. შეინარჩუნა ბურთი, კარგი იყო, დროული პასი უნდა წავიდეს მარცხნივ, არა. ეკოკიშვილმა აღარ გაუშვა უკვე პასი. თუმცა ჯარიმა აქვს ახლა უკვე არმიას განაგდებული და შეუძლია ითამაშოს უფრო თავისუფლად. ჭინჭარაული გძელი გადაცემა, დარბოევი ერთი პასი უნდა მასხარაშვილმა ლელო უნდა დადოს. ასეც არის. მასხარაშვილმა პირველი ტაიმის შედარებითი პასიურობის შემდეგ მეორე ტაიმი ლელოთი აღნიშნა და რამდენიმე კარგი ბოჭი შეძლო, აი ბოჭებმაც გამოაცოცხლეს ახლა 6 ნომერი. ლელო დაიდო. ხოლო გარდასახვის შესასრულებლად კალანდაძე ემზადება არეკნით. არც ისე ცუდად, კარგი მეშვიდკაცია, შესაბამისად ესეთი ვარიანტები მისთვის არ არის უცხო და დაარტყა მშვენივრად, გაიტანა 21-14 გახდა ანგარიში. ბიდი კოჩები ბიჭო, ბიდით გამოფხიზით. ერთი გარდასახული ლელოა ჯერაც სხვაობა ორივე გუნდ შორის, შესაბამისად გამარჯვებულის ვინაობა გაურკვეველია, მაგრამ ამავე დროს შეიძლება გამარჯვებულმა დიდი ვერაფერი გადაწყვიტოს, როგორც უკვე გითხარით, არმია სჭირდება ბონუსით მოგება ამ შეხვედრის. ხუთი ქულა მას და აკადემია შორის სხვაობა. კაროხნიშვილმა ეს ცოტა უხეშად მიიღო ეს ბურთი, მაგრამ რაც შემდეგ გააკეთა, როგორც იტყვიან ხოლმე ამ ბოლ დროს გაგაოცებთ. დარბოევი თვითონვე წავიდა, პასი უნდა გაეშვა უცილებლად დარბოევს, იმიტომ რომ სამი კაცი არაჩვეულებრივად ეხმარებოდა მარცხენა მხრიდან. ცერა დირბინა დაეჯახა მასხარაშვილი. წავიდა მასხარაშვილი, უფრო ხშირად ითხოვს ბურთს. გადმოვარდა ბურთი. გადაარჩინა დავითაშვილმა. მოძებნა გიგაური და გაატანა მას ბურთი. და ჯარიმა ოფსაიდის გამო, თუმცა ბურთით იყო. ოფსაიდის გამო დაჯარიმდნენ არმიელები, თუმცა ბურთი მათ ჰქონდათ, როგორ აღმოჩნდნენ იმ ოფსაიდში შემთხვევა გაუგებარია, მაგრამ აღმოჩნდნენ. ბურთი გადაიტანა კიდეზე ჯინაშვილმა, კარგი დარტყმა იყო, შეიტანა 22-ში და ემზადება ყოჩები მორიგი შეტევის წამოსაწყებად ისევ ირაკლის ვანიძე ბურთით. ვანიძე აგდებს ბურთს. ხილად უნდა იყოს ყოჩები, რომ არ დაკარგოს ეს ბურთი. ამ ბურთის დაკარგვით ფაქტიურად კარგავს ძალიან კარგი ერის. აზალაძე მითამაშა, იბძოლა ჰაერში და ბურთი თუ დაკარგა ახლა სწორედ ყოჩებმა, თუ ბურთი დაკარგა, ეს სწორედ აზალაძის დამსახურებაა, რომელმაც მართალია პოზიცია ისევ კარგად ვერ მოიგო, რომ თვითონ ბურთი წაეღო, მაგრამ
ძალიან დიდი ფუფუნებაა, როდესაც სამი მხტომელი ყავს ერეფანში, აზალაძე, თავარტკილაძე და მასხარაშვილი არიან სამივენი განკარგულებაში არმიისა და მეგოკეშულს თავისუფლად შეუძლია რომელზეც უნდა და რომელ წერტილშიც უნდა იმას იქ ააგდოს ბურთი. მასხარაშვილს კი 8 ნომერზე გადაუნაცვლია და ახლა შეუტევს სწორედ ბურთი თუ აიღო, აიღო, მაგრამ აფციაური პირდაპირ ჩაეჭიდა მას დარბოევი. მერკულიშვილი თვითონვე წავიდა, კარგი თამაში იყო საერთაშორისო 13 ნომრის ხვიდან ცოტა დააკდა გაჭრამდე. დარბოევი ხელით იშორებს და გაექცა რამდენიმეს, გაატანა მახარაშვილს. მიდი აუჩ. კარგი იყო მახარაშვილი. დავარდა ბურთი წინ, გადმოვარდა ისე უკან მახარაშვილს რომ არ დაეკარგა. ახლა კოორდინაცია მოედანზე და წინ გაეხედა. აქ ცოტა წაიკიდნენ ერთმანეთთან ცერცვაძე და მახარაშვილი და იღო უცენზურო გამოთქმის გამო. ამუსიც კაი ძრო ხა. ახლა უკვე 10 წუთი დარჩება 14 კაცის ამარა ყოჩები, რომელსაც ჩონჩხი იქ დროზე მიდი, თორე დროის ათლა არ დაიწება. თორე მახარაშვილმა გადაიტანა. ხო, 14 კაციც სამარა დარჩნენ ყოჩები, რაც იმას ნიშნავს, რომ ახლა მათ უფრო გაუჭირდებათ, ვიდრე აქამდე იყო. ეს ლოგიკურია, ცხადია და თავისთავადი, მაგრამ ამავე დროს ის იმასაც უნდა გაუსვათ ხაზი, რომ ჯერჯერობით თუ არმიამ არ გამოასწორა თამაში შეტევაში და ასე ხშირად დაკარგა ბურთი, დიდი პრობლემა მაინც და მაინც არ შეექმნება დღევანდელი მატჩის სტუმარ გუნდს. მაშინ როდესაც ყოჩები იყვნენ უმეტესობაში, მათ 7 ქულა მოიპოვეს მეტოქესთან უპირატესობა, ერთი ლელო დადეს თავისი გარდასახვით. ახლა უკვე საწინააღმდეგო მდგომარეობაა, ვნახოთ როგორ შეძლებენ ისინი დაცვაში თამაშს. დავითაშვილი ბურთით ხელში. მან გადააწოდა მეკოკიშვილს. მან უნდა ააგდოს ცხადია. პირველ ბლოკზე დგას კიკვიძე, რომელიც ემზადება ბურთის მოსაგებად, თუმცა ბურთი იქ ნაგდებული ბოლოში. მარაჩაულებრივი იყო ეფრემიძე. ისევ და ისევ ეფრემიძის კონტრიბუცია ამ მატჩში არის უშველებელი. ყოჩები ძალიან უნდა უმადლოდნენ ამ მოთამაშეს. ისევ ცირე კიდე კონტრიბუციაზე თუ ალაპარაკი პოკერი დაიდება. ვერა შეურა კარგი ბოჭვა შეასო, მაინც დადოლევო. ხო გითხარი, თუ არ გამოასწორა შეტევაში არმიამ თამაში, ყოჩებს დიდი საფრთხე არ ემუქრება თქო და პირიქით მოხდა. უბრალოდ შეუჩერებელია ცირეკიძე. ეს ყოფილა მესამე დღეს და არა მეოთხე, როგორც ამობენ. ესე იგი ჩვენ გასარკვევი გვაქვს ვინ დადო ერთ-ერთი მათგანი ამ 4-დან. ანგარიში უკვე 14-26 გახდა. ჩასვა. ბურთი 10-და. 26-ით 14 რჩება ანგარიში. სხვაობა არის 12 ქულა. ორი გარდასახული ლელო არმია სამშეხვედრას მოაგებინებს, მაგრამ რას მისცემს ბევრს ვერაფერს. მოვინდებათ ხოჩები, კიდე ერთი ლელო. აი ეს არ ვარგოდა ეს დარტყმა. თუ ყოჩებმა არ ითამაშეს, არმიის მოთამაშეებს ამბურთზე თამაშის უფლება არ აქვთ, მაგრამ ბოლო-ბოლო ხო იძულებული იყვნენ ითამაშეს, თორემ ყოჩები როცა ამბურთს აიღებდნენ, უკვე შეტევაში წავიდოდნენ. შერკინება იქნება ყოჩების. რომა ცენტრალურ ხაზზე.
თუმცა მანამდე ტრამვირებულია ერთ-ერთი მოთამაშე სტუმართა შორის. ეს ისევ აფციაური, რომელსაც პირველ ტაიმშიც ჰქონდა პრობლემები ფეხთან დაკავშირებით, მაგრამ მაშინ დარჩა მოედანზე. ახლა კი კიდევ ერთხელ არის აღმოჩენილი მინდორზე, ოღონდ ხელოვნურ მინდორზე. ხო, ეს პაუზა რახან გვაქვს, გესყით რომ ჩვენი ტრანსლაციის სპონსორია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალი. შერკინება ცენტრალურ ხაზზე, ცენტრალურ წერტილზე, შეიძლება ითქვას ორივე მხარე განკარგულებაში აქვს ბეგაძეს და კამპანიას. ბეგაძეს პირველ რიგში, იმიტომ რომ სწორედ მან უნდა აირჩიოს ახლა შეტევის პირველადი მიმართულება. აირჩია მარჯვენა მხარე და დაარტყა ფეხი. უკან დაუვარდა. შეცდომა დაუშვა გიორგი მიქანაძემ, რომელმაც ახლახან შემოაბიჯა მოედანზე და ვერ აიღო ვერც პოზიცია, შემდეგ ვერც ბურთი აიღო. დაუარდა ბურთი თან ისე, რომ მას შეეხო, გადავიდა მოედნის ფარგლებს გარეთ და კარგი შეტევა ექნება წყოჩებს. ვინ შეიძლება შემოვიდეს შეცვლაზე იმ შემთხვევაში, აგერ საუბარი მიმდინარეობს, რომ აფციაურს ფეხით კივა, მაგრამ ცოცხალის თავით არ გამოსდის მოედნიდან. ახლა პაუზებმა მოიმატა, მასხარაშვილსაც რაღაცას ტკივა. სვანიძე მოიგეს ბურთი ყოჩემა, თუმცა გაჭირვებით. აფციაური არაფერი ეტყობა მას ფეხის ტკივილისთან. შენი ურად გარბის კინაღამ, გაძვრა დაცვაში. ბეგაძე გამოუტანა ბურთი მელაძეს, მელაძე თვითონვე წავიდა. შებოჭა ჭინჭარაულმა. იკვიძე წავიდა. რამდენიმე ბოჭკაცი დაჭირდა მის შებოჭას. ბეგაძე გაძვრა კინაღამ. ლელო! ბეგაძე არ იყო, ეს იყო ჯინაშვილი, მაგრამ დიდი მნიშვნელობა აქვს, მე მგონი, თუ ბეგაძე იყო. დიდი მნიშვნელობა ამას არ აქვს, ბეგაძეს ულოცავენ და ალბათ ის იყო. არ აქვს, იმიტომ რომ ყოჩებისთვის ეს ლელო იყო ბონუს გულის მომტანი, ძალიან მნიშვნელოვანი ლელო, რომლის შემდეგაც ანგარიში ხდება 21-14, ანგარიში შეიცვლება თუ გავიდა გარდასახვა.
განვაგრძოთ მატჩი, მცირე ტექნიკური პრობლემების შემდეგ დაუბრუნდით მოედანზე, სადაც არაფერი მომხდარა გარდა იმისა, რომ არმიის მოთამაშეებს ბურთი დაუვარდათ წინ და შერკინება დაინიშნა ისევე მათ სასარგებლოდ, იმიტომ რომ მანამდე უკვე დაგდებული ჰქონდა წინ ყოჩების მორაგბეებს ბურთი და უპირატესობა არ იყო დამთავრებული. არმიის შერკინება ნებისმიერი ლელო არმიისა გააუქმებს ყოჩების ბონუს, ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა იყვნენ სტუმრები იმისთვის, რომ არ გაუშვან ხელიდან ეს ძალიან კარგი შანსი. ძალიან დიდი ბრძოლით მოპოვებული ლელო და ბონუსი. აფციაური ბეგაძე, ო როგორ დაუვარდა აფციაურს, რა კარგი პასი იყო. არა და შეიძლება და უფრო მარტივი პასი ეს არ შეიძლება ხელუხლებმა შეტრიალება ამბურთის, მაგრამ მაინც უნდა დაეჭირა აფციაურს, მაინც უნდა დაეჭირა, იმიტომ რომ ეს იყო ფაქტიურად იმ ბონუსის პრო გამამყარებელი ლელო, რომელიც ერთი შეცდომის უფლებას დაუტოვებდა ყოჩებს. ყოველ შემთხვევაში ჯერ არაფერია დამთავრებული, ყველაფერი გრძელდება, ექნება კიდე ყოჩებს ლელოს დადების შანსი, ისევე როგორც არმიას ექნება ანალოგიური შესაძლებლობა. აქ ესეთი მცირე მწვანე მოლზე შესვენება გამართა. რამდენიმე მოთამაშია ერთბაშად თან ტრავმირებული, თან დაღლილი. მე მგონი უფრო დაღლილი, იმიტომ რომ მართლაც ძალიან დამღლელი აი ამ მოედანზე, მხელონურ მოედანზე თამაში. ვერს უთქავს ეს მოედანი პირიქით, ვერ ძალიან ესეთი ხელოვნურია ამ ხრივ ძიმე, ალბათ როდესაც ცხელდება და ამავე დროს როდესაც წვიმს მაშინაც, როდესაც ცვლდება ეს ოხშივარი ზემოთამოდის, მოკლედ არ არის სათამაშოთ მაინც და მაინც კარგი, სავარჯიშოთ არ აუშავს რა, მშვენიერია შეიძლება რომ გული მოემზადოს აქ და შემდეგ ითამაშოს ხოლმე ცოტა უფრო მითუმეტეს, როდესაც საქმე ეხება ქვეყნის წარმომადგენლობით ლიგას. ჯარიმა აქ დაინიშნა იმის გამო, რომ შიგნით მიაწვა ყოჩების პირველი ხაზი და ჯარიმა იქნება არმიას სასარგებლოდ. მახარაშვილს გადააქვს ბურთი კიდეზე. გადაიტანა მეტოქის ნახევარზე. კვაჭი შეუცვლია არმიას კვაჭის პოზიციაზე, თამაშობს გიორგი რეხვიაშვილი. ესე იგი, სამი რეხვიაშვილი ყავს დღეს მოედანზე, გიორგი რეხვიაშვილი არმიაში და მიხეილ და ნიკოლოზ რეხვიაშვილები ყოჩებში. ჩამოხსნა ბურთი გაატანა დავითაშვილს თავარტკილაძემ. გარბოევი მერკვილიშვილი თვითონვე შეუტია ბოჭვა, ზუსტად შეასრულა ცერცვაძემ, რომელიც დაბრუნდა სიმბინიდან საჯმა დააბრუნა ეპიზოდი, სადაც ჯარიმა ჰქონდა ოფსაიდის გამო. ეს კი მახარაშვილს აძლევს შანსს, რომ კიდე უფრო წინ წაწიოს თამაში და უფრო სახიფათო გახადოს, უფრო სახიფათო გახადოს თავისი გუნდის შეტევა. მახარაშვილი თხოვს ახლა დავითაშვილს და გადაიტანს კიდეც კიდეზე. კარგი დარტყმა ჩანს და კიდეც იყო, ზუსტად ჩააგდო კუთხეში მახარაშვილმა. ჩავლექს თავისი საქმე არ ეშლება, ძალიან კარგად იცის ასეთი რაღაცეები.
და ნელა, მაგრამ ესეთი დამაჯერებლად მიემართება არმიის შერკინება იმისთვის, რომ დერეფანში ითამაშოს. ბურთს ისე ვააგდებს გიორგი რეხვიაშვილი, დერეფანში ისევ არის სამი მხტომელი: თავარტკილაძე, აზალაძე, მასხარაშვილი. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ისევ საიმედოა ეს რვა კაცი და ეს კომპონენტი. მოედნიდან გავიდა გიორგი ხოსიტაშვილი, რომლის ადგილიც დაიკავა რომლის ადგილიც ზუსტად ვერ გეტყვით ახლა ვინ დაიკავა, მაგრამ ცოტა ხანში ალბათ ამასაც გავარკვევ. ბოლოში მოითხოვა თავარტკილაძემ ბურთი და არაჩვეულებრივად ააგდეს. კარგი იყო ქარუხნიშვილმა, ამოუგდო აზალაძეს, აზალაძემ დაარტყა, ბოჭვა შესრულდა, რამდენად სწრაფად გამოვა ბურთი. გამოვიდა და იქვე იქნა დარტყმული არმიელების მხრიდან. ჭინჭარაული და მასხარაშვილი მარჯვნივ იტყოვენ ბურთს, მაგრამ დაიკარგა ბურთი იმის გამო, რომ ჩაიხურა. არა, უკაცრავად ვერ გავიგე ზუსტად რას ნიშნავს ყოველივე ეს. შერკინება იქნება ყოჩების სასარგებლოდ. როგორც ჩანს, მანამდე მოლი იყო ჩამოყალიბებული, ან უბრალოდ მანამდე დაკარგეს არმიელებმა მურთი და ამის შემდეგ სხვა ვერ ვარ ლოგიკურად აი ამ დანიშნულ შერკინებამდე. ყოჩების შერკინება არის. ბეგაძე ბურთით ხაში, კლავაც ბეგაძე თამაშობს 9 ნომრად. ბოლო ტურია შეგახსენებთ, ამის შემდეგ ყოჩები რა თქმა უნდა ვეღარ გააგრძელებენ ასპარეზობას, იმიტომ რომ პლეიოფში ისინი ვერ მოხვდებიან 9-ია. აი არმიის ამბავი კი აქ ამ მატჩამდე კიდევ შეიძლებოდა რომ კარგად წასულიყო, მაგრამ დღეს საეჭოა რომ მან ბონუსით მოუგოს მეტოქეს. საეჭო კი არა, თითქმის შეუძლებელიც. ჯინაშვილმა მოიგერია ბურთი პირდაპირ კიდეზე, ასეც უნდა გაეკეთებინა. მშვენიერი დარტყმა იყო. განმუხტა სიტუაცია. 23-24 მეტრი მეტოქის ლელოს ხაზიდან იქნება არმიის დერეფანი. კარგა დააგდო, მშვენივრად დააგდო რეხვიაშვილმაც ბურთი. არაფრით არ ჩამოუვარდებოდა იმაგდებულებს, რასაც აქამდე გვთავაზობდა მეკოკიშვილი კალანდაძე. თავისი ცრუ მოძრაობები რამდენიმე ჩართო საქმეში ერთბაშად, მაგრამ არც ერთზე არ წამოეგო მეტოქე. ბურთის შენარჩუნების პრობლემა მთელი მატჩის განმავლობაში აქვს არმიას. რაკებში არაჩვეულებრივად თამაშობს ყოჩები, მაგრამ ამავე დროს შეიძლება ითქვას, რომ ცუდად თამაშობს არმია და ზუსტად იგივე მოხდა ახლა. ჯინაშვილი ნიჟარაძე დატოვა თამაში ბურთი. დარბოევმა აიღო, ამოაგდო, ვინ აიღებს ამ ბურთს? აიღო მიქანაძემ, რომელსაც შემდეგ დაუვარდა ბურთი და შერკინება ყოჩების სასარგებლოდ. ტაიში რა ხდება, იცის ვინმე? აფიტენსი ბოლო იგი. ზანოსი გუნდა რომ დაუწყოთ რა იმ. ხო. ხო, ჩექს მე მოძე. ეხა დაუშვა. ისევ შეფერხება თამაში, ისევ სამედიცინო ხასიათის, ან ცვლილება ხორციელდება, ან ორივე ერთად. მასხარაშვილი გადის მოედნიდან და მის ადგილს ვინ დაიკავებს?
ამას გავიგებთ მაშინ, როდესაც დადგება შეკინება, კიდევ ერთხელ შეიცვალა, რომ ანომერი ამჯერად აზალაძე დგება ამ პოზიციაზე. თავისუფალ იყო ჩების სასარგებლოდ ეთყობა ადრეშევიდნენ შერკინებაში არმიელები. ბეგაძე არა ჯინაშულს გადაწუდა, რომ მან გადაიტანოს ბურთი კიდეზე. გაათამაშა არავითარი კიდეზე. გაათამაშა და მაღალი ბურთი ასწია, რომელსაც მიყვებოდნენ მისი თანაგუნდელები. ბოლო-ბოლო აიღო კალანდაძემ, წამოიღო მშვენიერი ერთი ხელით მოიშორა ბურთი და გადაიკიდა, შემდეგ თუმცა ფეხიდან აეჭრა და ისე კარგად ვერ გადაიკიდა, როგორც ჩაფიქრებული ჰქონდა. ერთვაძე ბეგაძე გაათამაშეს ბურთზე ცირეკიძე. ცირეკიძის შეჩერება დღეს მთავარ პრობლემად რჩება, გადაუჭრელ პრობლემად შეიძლება ითქვას არმიისთვის. ჯინაშვილი კალანდაძე კარგად ამოვარდა და შეცდომა დააშვებინა მეტოქეს, თუმცა ეს იყო როგორც ჩანს არა კარგად ამოვარდა, არამედ ოფსაიდიდან ამოვარდა. ანგარიში კლავაც არის 33-14. მიდი ველა, მიდი. რომა. რომა ჭირს რამე თუ არა? დაბასთანავით ყოლი. აი მასაც ოდისეის კიდეზე გადაიტანა ბურთი ჯინაშვილმა კიდეზე, რაც იმას ნიშნავს, რომ მორიგილელოსთვის იწખებს ახლა მზადებას. ყუჩები შეიძლება ეს არ მომდეს უბრა დადმყვეტი მომენტი წარმოშდეს, თუ აქ ლელოდა ყუჩებმა უკვე ორი ლელოს გატანა, რამდენად შეიძლება არმიას ამ შემდეგ მით უმეტეს იფონზე, რომ შეტევაში ბევრი არაფერი გამოსდის, ისაც მეორე ტაიმში მასპინძელ გუნდს. აი ეს უკვე ძნელი სავარაუდოა, შეძლებს თუ არა იქიდან მობრუნებას არმია. ჯერჯერობით გამარჯვების არ აკითხრათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეიძლება რომ ბონუსი წაართვან მათ ყოჩებს. თვითონ უკვე ვეღარ მოიგებენ, ეს ძნელი სავარაუდოა. აფციაური არა და ვიღაცას მისი გაყვანა უნდა და მოედინა და მართლაც დაიდო ეს ველო. მელაძე მისი ავტორი, ანგარიში უკვე 38-14-ამდე იზრდება. ეს უკვე ამოსუნთქვის საშუალებას აძლევს ყოჩებს. ექვსი ლელო ორზე. აი ესეთია შეფარდება ლელოებს შორის ორივე გუნდის შესრულებით. შესაბამისად ერთი ლელო რომ მსგავშოს ახლა ყოჩებმა, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ამას, ის არ დაკარგავს ბონუს, მაგრამ აი ორი ლელოს გაშვების უფლება მას უკვე აღარ აქვს. გარდასახვისთვის ემზადება რამას ჯინაშვილი. ორმოცი თოთხმეტი არის ანგარიში, მარჩის გამარჯვებული უკვე გასაგებია. მე მგონი ფაქტიურად ყველაფერი უკვე გასაგებია. ახლა მხოლოდ ის გადარჩენია არმიას, რომ თუ პლეი-ოფში ვერ ხვდება კარგი თამაშით, კარგი უკანასკნელი წუთებით, მაინც დაგვამახსოვროს თავი, იმიტომ რომ დღეს ჩვენ მისგან უფრო მეტს მოველოდით, ვიდრე ეს მივიღეთ დღევანდელ მარჩში. ახალი მოთამაშეებია მაგალითად ლაშა მაჭარაშვილი გამოსული მოედანზე, რომელიც არმიის პირველ ხაზში თამაშობს. აქ კი კარგად ითამაშა თავარტკილაძემ, რომელმაც ჩამოუგდო ბურთი თავისიანებს და კალანდაძემ დაისაკუთრა ის. კალანდაძე ყველგან არის, შეიძლება ითქვას დღევანდელ მატჩში. მახარაშვილი გიგაურს გაუტანა. დავითაშვილი, თავარტკილაძე, დარბოევი, თვითონვე წავიდა, ერთი კაცი რამდენჯერმე შეასკდა
მოთამაშეებს და მეტოქეებს და თითო კაცი ყოველთვის დააგდო მიწაზე აი პირდაპირ შეკვმის დროს, თუმცა წისვლა აღარ აქვს და აქ არაჩვეულებრივად თამაშობს ტყეშელიაძე. არაჩვეულებრივად ბწინვალედ ითამაშა. აქ სამნი არიან არმიელები და ერთი მელაძე ყოჩებიდან. ძალიან ჭკვიანური და კარგი თამაში, ძალიან დინჯი თამაში მახარაშვილის შესრულებით. ამოიღო ბურთი მიქანაძემ. დარბოევი ისევ შიგნით მოუწია რა თქმა უნდა შეტანა ბურთის, იმიტომ რომ აქეთ საერთოდ აღარ იყო, ისევ კარგად თამაშობენ ყოჩები. ყოველ შემთხვევაში თუ ბურთის წაღებას ვერ ახერხებენ, აყოვნებენ მაინც რაგში ძალიან. ფსუტური სუტური მოედანზია მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ხანია გასული. გადაკიდა ბურთი მახარაშვილმა, არაფერი გამოვიდა ნიჟარაძემ, ძალიან იყო ჩაღა. გადაკიდა ზურგში, არავინ არის, თვითონვე მისდევს. რა თქმა უნდა, ის უფრო სტრაფია ვიდრე თავარტკილაძე, თუმცა ლელო სტადებს მიხეილ რეხვიაშვილი. მიშომ ძალიან გაახარა ადგილობრივი პუბლიკა, ადგილობრივი თუ არა ჩამოსული მაინც ის, ვინც ყოჩებს გულ შემატკივრობს, ანგარიში უკვე 45-14 აღწევს. უკვე გამანადგურებელია ეს ანგარიში, ყოჩებს ასეთი მატჩი არ უთამაშია მთელი სეზონის განმავლობაში, მე შეიძლება ისქვას ყოველ შემთხვევაში, რაც მე მინახავს, და არმიასაც არ უთამაშია ასეთ თამაში, მე მგონი, რაც მე მინახავს, ყოველთვის ბევრად უფრო ბრძოლის უნარიანი იყო. ისევ ჯინაშვილი გარდასახა, რა თქმა უნდა, აქ სიჩქარე არაფერში ჭირდება, გარდასახა 40 ძალიან საინტერესო გარემოა აქ სტადიონზე. მთელ ტრიბუნას ტელეფონი უჭირავს, ვინ სად რეკავს, ვინ რომელ ქალაქში, ვინ რომელ სტადიონზე. აინტერესებს სხვა გუნდები როგორ თამაშობენ და რა შედეგებით ასრულებენ თავის შეხვედრებს, იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით, მხოლოდ ამ მატჩის შედეგი არ არის გადამწყვეტი. იქ კიდევ სხვა გუნდებმაც უნდა ითამაშონ, მე რადგანაც ეს კონტაქტი არ გამაჩნია და თან პარალელურ რეჟიმში ტელეფონზე ლაპარაკს ვერ დავიწყებ იქით, ამიტომაც ვერაფერსაც ვერ მოგახსენებთ. და მხოლოდ ამ თამაშით უნდა დაგკმაყოფილდეთ. ეფრემიძემ დაიჭირა ბურთი. ჯინაშვილი მიქანაძეს ჩაუგო ხელში, მიქანაძემ ფეხი შეაცურა, არც თუ ისე ცუდი დარტყმა იყო პრინციპში, რამაც ძალიან დააბნია მეტოქის მოთამაშე, მაგრამ ესეთი დარტყმა კარგი ამაში, როდესაც თანაბარი თამაშია და როდესაც შენ აგებ დიდი ანგარიში. როდესაც აგებ დიდი ანგარიში და ლელოზე უნდა ითამაშოს, სხვა გზა არ აქვს, მაშინ ალბათ უფრო ხელი და ხელი შეტევა უკეთესი იქნებოდა, თუმცა არ დაუკარგოთ ახალგაზრდა მორაგბეს ეს საინტერესო შეცურება. ლავაც დერეფანი ყოჩების სასარგებლოდ, შეიძლება ითქვას, რომ მეორე ტაიმი ყოჩებმა პირწმინდად მოიგო. ეს იყო სრული დომინირება, ლოგიკური ლელოები. და მე მგონი უკვე შეგვიძლია, რომ მატჩის დევიც დავასახელოთ, რომელიც ცხადია გახდა სამი ლელოს გამტანი ნიკა ცირეკიძე, თუმცა კიდევ გრძელდება ეს რბევა, წინ ყავდა მიქანაძე და ამიტომაც გადაიკიდა წინ. ეფრემიძე იყო ეს, ისევ და ისევ, რომ არა ის სამილელო აუცილებლად დავასახელებდი ეფრემიძეს საუკეთესო მოთამაშედ. კილასონია, რომელმაც სადა გარღვევაზე თამაში, მაგრამ ვერ გაარღვია, ამიტომ დაიკარგა ბურთი და ახლა 22-ში მოუწევს თამაში და თავის დაცვა არმიას. აბატონო, შეხედეთ და დაგკვით ნიკა ცირეკიძე.
მოუმატა სიჩქარეს კალანდაძემ, პასიც მოასწრო დროულად. შიგნით შეატრიალეს, შემდეგ ბურთის ეს ფეხისაც ურება რა შეჭირდებოდათ ვერ გეტყვით, ყოველ შემთხვევაში უკვე იქნა ფეხი ნახმარი და მეორე საპასუხო დარტყმის შემდეგ ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლები. ხუთი წუთი დარჩაო, როგორც ამბობენ ამ მატჩის დასრულებამდე. ჩვენთან სხვა დროა, რა თქმა უნდა, ჩვენი დრო არ ჩერდება, ჩვენი წამზომი, მაგრამ ჩერდება მსაჯისა და მსაჯი გვანიშნებს, რომ ხუთი წუთი არის დარჩენილი. როგორც ჩვენამდე მოვიდა გაფუჭებული ტელეფონით ამბავი, ხუთი წუთი არის დარჩენილი მატჩის დროის ამოწურვამდე. ერევანში ბურთს აგდებს არმია. გაუჭირდა, ძალიან გაუჭირდა ჩავებს ამ ბურთის მოგება, მაგრამ უკან დახევის ფონზე მაინც კარგი იყო, რომ შეინარჩუნეს. დარბოევი ძალიან კარგად გაჭრა და შემდეგ აი ეს ოფლოუდი უკვე ზედმეტი იყო, ვერ აიღო კარგად მერკვილიშვილმა და დაიკარგა ბურთი. კონტრიერიში შანსი ყოჩებს. ეფრემიძე მიეხმარე, ოფლოუდი მოასწრო. ეს რეხვიაშვილია, ოღონდ ნიკოლოზ რეხვიაშვილი ამჯერად. ერთმა უკვე ლელო დადო მიხეილმა. მარჩვი გადადი, მარჩვი! დავითაშვილი თვითონვე წაიღო, შემოურბინა ნახევარ გუნდს, პასი ასაჭირო. ოღონდ არა ასეთი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა არა ასეთი. მაინც აი შაკუნა. აი ხა, აი ხა, თქვა რა შაკუნა. ვინ სახელს ყავდა იმის? რა კარგად წავიდა დავითაშვილი და შემდეგ ვიღაცას უნდა უბრალოდ მოეთხოვა ეს ბურთი და გაესწორებინა სირბილი. მაგრამ აქ ამაზე ლაპარაკი, ასეთ ანგარიშზე და ასეთ მდგომარეობაში უკვე ძალიან რთულია, ასეთი დაღლილობის ფონზე. ისე ნელ-ნელა კი მოიღრუბლა და ცოტა ამოვისუნთქეთ, მაგრამ ჩვენც და ალბათ მოთამაშეებმაც, მაგრამ უკვე გვიანია, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თაკარამზეზე ითამაშეს გუნდებმა. ყოჩების დერეფანი ისევ. კარგად იქნა აგდებული, თუმცა ვერ იქნა მაღლა აწეული მოთამაშე და ამ მოგების დროს გადმოვარდა ბურთი, შერკინება არმიის იქნება. შერკინება ბეგაძე ისევ მოედანზეა, არ შეცვალეს 9 ნომერი, ისევ ათამაშებენ, მე მგონი ყავდა თუ არა 9 ნომრი შემცვლელი, ვერ გეტყვით ზუსტად, იმიტომ რომ იმ სამი მოთამაშიდან ვინც დავასახელეთ 9 ნომერი, მისი 9 ნომრობისა არ ამსმენი არაფერი. დავითაშვილი, მახარაშვილი, მერკვილიშვილი, ოძებნა კილასონია, ცირეკიძეს დღეს ისეთ ფორმაშია, ვის გაატარებს ამ 1 მეტრიან ინტერვალში. ძალიან ცივსისხლიანად შეასრულა ეს ბოჭვა. არა, არავით არის პანიკა. შეტევაც არ იყო ძალიან მწვავე და ცირეკიძემ შვიდად გააკეთა ის საქმე, რაც საჭირო იყო. დღეს მატჩის დევი სწორედ ის არის და წადია ეს ამ ტიტულს ვერ გააფუჭებდა ცუდი ბოჭვით. მოიგეს ეფრემიძე ისევ ჰაერში, ოღონდ ეს იყო არასწორი შემოგდება ბურთისა დერეფანში. მოკლედ ნელ-ნელად მე მგონი მივდივართ დასასრულისკენ ამ შეხვედრისა, სადაც მიაღწია ყოჩებმა, მიაღწია ყოჩებმა თავის საწადელს, თავის საწადელს მიაღწიეს, აიღეს ბონუსი და დამოკიდებულნი არიან ახლა ბაგრატი აიას ქუთაისურ დაპირისპირებაზე, რომელიც ცხადია ქუთაისში ემართება. ქუთაისური დერბი ბოლო ტურზე მოვიდა და იქ გაირკვევა, გავარდება ბაგრატი, ყოჩები თუ არმაზი. შეიძლება არმაზისმაც დატოვოს. დიდი ათი, იმიტომ რომ თუ მან წააგო და თუ არა, მე მგონი არმას აღარ უწევს ბოლო ადგილი არცერთ ვარიანტში.
ზუსტად ხო გეუბნებით ისევ და ისევ ინტერნეტის უქონლობის გამო ისევ და ისევ ვარაუდების იმედ და თუ არ. ისე ერთ შევხედოთ ამ შერკინებას და შემდეგ ვიტყვი რაც უნდა ვთქვა. ბეგაძემ შეაგორა ბურთი, დაიშალა, წამოიშალა შერკინება. ცირეკიძემ გადააგდო და ამით დაამთავრა თამაში. თამაში, რომელიც 47-14 გაიმარჯვა ყოჩებმა, ესეთი აშკარა გამარჯვება იყო დღევანდელ მატჩში, ვერაფრით გაუწია წინააღმდეგობა არმიამ და დათმო ეს მატჩი, მეტოქეს გაატანა ბონუსის, რომ თავად არაფერი ერგო.